Sakmendilis Bolo blokshi, bankis kheobashi mdebare saojakhs sastumros da mis damfuznebels khavisnot Nino Zambakhidze, sakartvelos perimetr asotsiatsiis taushdomare Nazi Dakishvilis, Nazi skes tausis plobels umas mis. Nazi, mogesalmebit, sanam Nino dagvibrundeba etershi chven shegvizdia rom visaubrot tkveni sastumroze, rodis gadaqvitet gest tausis moqoba, raton bankis iseoba. Საოჯახო სასტუმროს გახსნა გადაუწყვეტ, ანუ გავხსენით 2012 წელს პანკისის ხეობაში გადაწყვეტილება იმიტომ მივიღეთ, რომ მაშინ მასამაც არ იყო ტურიზმი განვითარებული ხეობაში, რადგან პანკისის ხეობას ჰქონდა უკვე რეპუტაცია, ანუ საერთაშორისო მასშტაბით სხვადასხვა სტერეოტიპების სტიგმები, ანუ პანკისის ხეობა მოიაზრებოდა როგორც ერთ-ერთი საშიში რეგიონი საქართველოში. ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ გაგვეხსნა საოჯახო სასტუმრო და ჩავთვალეთ, რომ ამ სტერეოტიპების შესაძლებლად ამ სტიგმის საზოგადოებაში საუკეთესო გზა ამისთვის იქნებოდა საოჯახო სასტუმროს გახსნა და შესაბამისად ხეობაში ტურიზმის განვითარება, რათა ჩამოსულიყვნენ ადგილზე და თავიანთი თვალით ენახათ რეალური სიტუაცია პანკისის ხეობაში. მოახერხეთ თუ არა ამ წლების განმავლობაში აი ამ სტერეოტიპის შეცვლა, დამსხვრევა, ვინ არიან თქვენი სტუმრები ძირითადად? გასაგებია, რომ ეს პანდემიურ წელს იყო საკმაოდ დიდი გამოწვევები, მაგრამ ადგილობრივმა ტურისტებმა და შიდა ტურიზმმა თუ მოახერხა ის, რომ რაღაცნაირად ჩაენაცვლებინა მაინც უცხოელი ვიზიტორები? წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი, ასე ვთქვათ, დაბრკოლება გამოვიარეთ ამ სტიგმის შესაცვლელად, მაგრამ მაინც მოახერხეთ, რომ დავუშვათ, თუ პირველ წელს ჩამოსული ტურისტების რაოდენობა საერთოდ, ანუ ხეობაში ტურისტები არ ჩამოდიოდნენ, დამსვენებლები უკვე პირველივე წელს, როგორც კი გავხსენით, საოჯახო სასტუმრო ჩამოვიდა დაახლოებით 80-მდე ადამიანი და ეს ყოველწლიურად იზრდებოდა და შარშან ალბათ ყველაზე მეტი ტურისტი მივიღეთ შარშან, იმიტომ რომ ჩამოსული ტურისტების მოდელობა 1000-ად ემატებოდა. ანუ წლების განმავლობაში გაუწიეთ მუშაობა, აქტიური მარკეტინგი, აქტიური პიარი პანკისის ხეობის და შესაბამისად ამან შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დადებითად იმოქმედა და ნელ-ნელა უკვე იხსნება ის დამოკიდებულება პანკის სტერეოტიპები. ჩვენი ძირითადი მომხმარებლები აქამდე იყვნენ ძირითადად ევროპელი დამსვენებლები, სამწუხაროდ ადგილობრივი დამსვენებლები ლები ნაკლებად ყავდა, მაგრამ პანდემიის გამო მოგვიწია, ესე ვთქვათ, მარკეტინგული ჩვენი გათვლის შეცვლა და ძირითადად აქცენტი ავიღეთ ადგილობრივ დამსვენებლებზე. შეიძლება ითქვას, რომ წელს იყო პირველი წელი, როდესაც ადგილობრივი დამსვენებელი ყველაზე მეტი ჩამოვიდა პანკისის ხეობაში. ამ მხრივ ჩვენთვის ძალიან კარგი გამოცდილება იყო. კი ბატონო, გარდა იმისა, რომ თქვენ მოახერხეთ ამ წლების განმავლობაში განვითარება, მოახერხეთ 2020 წელსაც მათ შორის მარკეტინგის სტრატეგიის გადაწყობა და ადგილობრივი დამსვენებლების მიღება, გარშემო ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია რეგიონში, სადაც არ არის მსგავსი ტიპის ვთქვათ ტურისტული ობიექტები და არ არის ამ რეგიონის შეიძლება ცნობადობა არის, მაგრამ სხვა კუთხით განვითარდა თუ არა თქვენს გარშემო? ანუ თქვენ შეიძლება იყავით პირველები, ვინც ეს დაიწყეთ, მაგრამ თქვენს გარშემო მოახერხეთ თუ არა რეგიონში, რომ ეს ტურისტული მიზიდულობა ცენტრები უფრო მეტი შექმნილიყო, რაც პრინციპში შეიძლება იყოს თქვენი დამსახურებაც? ესე იგი, თავიდანვე მაშინ არ იყო, როდესაც გავხსენით, საოჯახო სასტუმრო არ იყო, ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული, არ ქონდა შესაძლებლობა თუნდაც დიდი რაოდენობით სტუმრების მიღების, მაგრამ უკვე გაზრდილმა რაოდენობამ ტურისტების დამთხოვილებამ გააჩინა უკვე დამატებითი თუნდაც საოჯახო სასტუმროების გახსნის აუცილებლობა. ასევე სისტემატურად ვახდებით დაინტერესება სხვადასხვა ქალბატონების ჩართვას და უკვე პანკისის ხეობაში დღესდღეობით გვაქვს დაახლოებით 12 საოჯახო სასტუმრო. ანუ თანდათან ვითარდებოდა თუნდაც სტაფიკობის ობიექტები, ანუ გაზრდილმა რაოდენობამ უკვე თავისთავად გამოიწვია, რომ ავტომატურად გაზრდილიყო, ესე იგი გაჩენილი იყო სხვადასხვა ტურისტული ობიექტები. ასევე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მოახდინა ადგილობრივი ბილიკების მარკირება,
ასე რეკლამა განათავსეთ ჩვენ საოჯახო სასტუმროს აქვს საკუთარი ვებგვერდი, სადაც დეტალური ინფორმაცია არის განთავსებული როგორც საოჯახო სასტუმროს მსახურებების და სერვისების შესახებ, ასევე ბანკის სახელობის შესახებ, მათ ასევე საოჯახო სასტუმრო რეგისტრირებულია სხვადასხვა საერთაშორისო ტურისტულ პორტალებზე, სადაც საშუალებას აძლევს დაინტერესებულებს ასე ვთქვათ მიიღონ სრული ინფორმაცია ბანკის სახელობის მსახურებებისა და სერვისების შესახებ. ნინო ზამბახიძე, როგორც ვიცით, შემოგვერთდა. ნინო, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. არ ვიცი, მოახერხე თუ არა მოსმენა კითხვების და პასუხების, რომელიც აქამდე უკვე იყო. შემიძლია რომ დაგითმო ეთერი და სტუმართან შენ გააგრძელო საუბარი, თუ გესმის ჩვენ ჩემი ხმა. ბექა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან ცუდად ისმის ხმა, ტექნიკური ხარვეზია პრინციპში. კითხვენი დასმული შეკითხვა და ქალბატონი ნაზის გაცემული პასუხი ვერ მოვისმინე ჩვენ და სამწუხაროდ მადლობა რომ ეხლა მე და მითმე ძალიან მცირე დრო დაგვრჩა პრინციპში დასამშვიდობებლად თქვა შემოვიდე უკვე მაგრამ ჩემთვის ძალიან საამაყოა ის რომ ქალბატონმა ნაზიმ მივიტყოდი პანკიში დაიწყო ტურიზმის ისტორიის წერა ალბათ ბოლო შეკითხვა გამოდის დროის სიმწირის გამო ქალბატონ ნაზი პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა ეთერში ჩართვისთვის წუხვა რომ ვერ აგროსტოპთან და არ მომეცა საშუალება ჩამოსულიყავი თუმცა პირობას გაძლევთ რომ აუცილებლად დაუბრუნდები ეხლა მნიშვნელოვანია ტურიზმის ხელშეწყობა შიდა ტურიზმის ხედავთ რომ პანდემია ნელ-ნელა კლებულობს მაინტერესებს რამდენად მზად არის თვითონ პანკისი უკვე მიიღოს ტურისტები იმიტომ რომ ვიცი რომ ზამთარშიც არ შეგიჩერებიათ თქვენ ტურისტული ნაკადების მიღება დღეს როგორი მდგომარეობა არის? რამდენად COVID ესე ვთქვათ უსაფრთხო გარემო არის პანკისი? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თქვენი ასე ვთქვათ ხელშეწყობისთვის და დახმარებისთვის. პანკისის ხეობა პანდემიის შემდგომ, ანუ როგორც კი მოხდა ესე ვთქვათ დაშვება ტურისტების და როგორც კი გაიხსნა შიდა ტურიზმის ანუ გადაადგილების საშუალება, პანკისის ხეობაში არსებული სასტუმროები უკვე მზად იყვნენ სტუმრების მისაღებად, ასევე მუდმივად და შეიძლება ითქვას რომ მზადყოფნაშია ადგილობრივი საოჯახო სასტუმროები, მათ შორის არის სასტუმროები, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მუშაობს, მათ შორის ჩვენი სასტუმროც, ასე რომ რეალურად ეს პანდემიური სიტუაცია პანკისის ხეობაშიც უკვე დალაგდა, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან უსაფრთხოა ჩამოსვლა ტურისტებისთვის და ყველა ის სერვისი, რომელსაც ჩვენ ადგილზე ვთავაზობთ, შეუძლიათ ისარგებლონ ჩამოსულ ტურისტებს და შეიძლება ითქვას, რომ პანკისის ხეობა და ხეობაში არსებული სასტუმროები უკვე მზადყოფნაში არიან ტურისტების მისაღებად. ხოლმე ნაზი მე პრინციპში ვიცი რამდენად უსაფრთხოა ზოგადად პანკისი არ ვიცი რამდენად იყო ბექას მიერ ეს კითხვა დასმული არსებობს სტერეოტიპი ხო პანკისის იმიჯთან დაკავშირებით ნელ-ნელა ეს სტერეოტიპი იმსხვრევა და რა არის მიზეზი აი ესეთი იმიჯის იქნებ თქვენ უფრო აუხსნათ მაყურებელს იმიტომ რომ როდესაც იყო დასმული ეს კითხვა ბექამ არა ეს კითხვა ნაზი მისაუბრა იმაზე რომ სტერეოტიპი არსებობდა და წლების განმავლობაში მათ მოახერხეს რომ შეცვლიყო მაგრამ ნაზის მივიცეთ საშუალება ძალიან მოკლედ ამ შეკითხვას უპასუხოს და შემდეგ უნდა დავასრულოთ ანუ რა იყო ამის მიზეზი შეუძლია ნაზი მამაზე ისაუბროს ანუ ამის მიზეზი სტერეოტიპების პანკის არსებული სტერეოტიპების მიზეზი ერთ-ერთი არის ის რომ თუნდაც როდესაც მოხდა ჩეჩნური პოპულარობის ჩამოსვლა და ძალიან დიდი ანუ მედიის ყურადღება გადმოტანილი იყო ხეობაზე ძალიან ბევრი იწერებოდა იმაზე თუ როგორი უსაფრთხო ან როგორი საშიში იყო ადგილზე სიტუაცია ამის მერე უკვე მოხდა სხვადასხვა საერთაშორისო ჟურნალისტების ადგილზე ჩამოსვლა ანუ ერთი და იგივე ნარატივის წერა გაშუქება სხვადასხვა მედიაში და სამსაც წლების განმავლობაში არსებულმა ამ დამოკიდებულებამ ყოველჯერზე თუნდაც წლების განმავლობაში ანუ ბოლო წლებამდე იყვნენ დაინტერესებული ჟურნალისტები და ჩამოდიოდნენ და ზუსტად მაგ საკითხებზე აშუქებდნენ და შესაბამისად ჩვენ რაღაცა გამოტონაზე თქვენი ნაბიჯით რომ გადადგით 2012 წელს დაიწყეთ იქ ბიზნეს საქმიანობა და ცდილობთ რომ ეს სტერეოტიპი შეცვალოთ ეს დამოკიდებულება ბანკის გახადოთ ახალი ტურისტული მიზიდულობის ცენტრი მადლობა თქვენ ამისთვის მადლობა დღეს საქმიანობაში ჩართულობისთვის და წარმატებებს გისურვებთ